ნამდვილად კი დაჯა ისევ შეუტია მაგრამ ბურთი ჩვენია უპირატესობა ის გვათამაშებს მატჩის თავი არბიტრი ისევ ჩვენ გვაქვს ბურთი კიდევ ერთი ტყეშელიაძე ისევ შეტევა ძალიან ახლოს ვარ ჩათვლის მოედანთან მეტრი გვაქვს დარჩენი და ლელო უნდა ჩათვალოს კი ჩათვალო მაჟორი დოტაზე ასე ეს უკვე 38-9 ბახვა ყობახიძემ თუ ისევე დაარღვა ეს რეალიზაცია როგორც დღეს უთხრა მოგვიგია 49 და ეგ არის განმეორებით ნახეთ ყველაფერი შესანიშნავი თავდადება იყო თამაშის მიწურულს და კანადელებიც აი საოცრად იცავენ თავს მიუხედავად იმისა იგინი ისინი დიდი ანგარიში დაგებენ შეხვედრას ხოჩაღმათ კი საქართველოს ნაკრების პირველი დაფასება უნდა ვიცოდეთ ყოველთვის და აი ლელო ვინდა დო ლელო ზურაბ ჯვანია ნომერი პირველი ზურაბ შვანია ნომერი პირველი ქუთაისის აია საქართველოს ნაკრების თავდამსხმელი აბა ნახოთ ახლა ბახვა კობახიძის რეალიზაცია და აი განმეორებით კიდევ ერთხელ ეს უპირატესობა აქვს ტელემაყურებლებს სტადიონზე შეკრებილ გულშემატკივართა განსხვავებით რომ მათ რამდენჯერმე შეუძლიათ ახლ ის რაც მოხდა ამ წუთის წინ. ხარდასოხოს კი ბახვა კობახიძე შეცვლის მიმედოვნებ რომ კიდე გაიტანს. ეს იქნება მისი 100%-იანი შედეგი დღევანდელ შეხვედრაში. ფეხზე ამდგარი ადვილი სხვა რა თქმა უნდა ფეხზე დგას სტადიონის შეკრებილი მაყურებელი 2000-ზე მეტი მაყურებელი ფეხზე დგას და ისე ადევნებს ახლა ბახვა კობახიძის რეალიზაციას თვალს დაარტყა მაინდა მაინც ეს